მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩამომივიდა ახალი ზეთები, ძალიან ძვირფასი ზეთები, ცივი დაწურვის შედეგად მიღებული, მაკადამიის ზეთი. ესეც მაკადამია. ესეც არახისის ზეთი, თხილი ზეთი საუკეთესო. ეს კიდევ ძალიან ძვირფასი კანაფის ზეთი, ძალიან ძვირფასი, შეიცავს უამრავ ვიტამინს, რომლითაც დამზადდება კრემები, ანტიასაკობრივი კრემი, ღრმა ნაოჭის კრემები, არის ცივად დაწურული ზეთები. ასევე ძალიან ძვირფასი ზეთი, ამარანტის ზეთი, რომელსაც აქვს უნიკალური შემადგენლობა, გაჯერებულია ძალიან ბევრი ვიტამინებით, რაც ხელს უწყობს სახის კანის განახლებას, ასევე ამკრივებს კანს, აჯანსაღებს და ძალიან ძვირფასი ზეთებია, მოკლედ, რითაც დამზადდება ჩვენი სახის კრემები. ეს კიდევ ხორბლის ზეთი, ძალიან კარგი. ეს კიდევ ყურძნის წიფწის ზეთი. ეს ზეთები არის ყველა ცივად დაწურული ზეთები, ეს კიდე საუკეთესო სელის ზეთი, ჩემო მეგობრებო, და ამ ძვირფას ზეთებზე დამზადდება ჩვენთვის საყვარელი და სასარგებლო სახის კრემები. გისურვებთ ჯანმრთელობას და სილამაზეს.